ეს არის ახალი 6-ე. შარშანდელთან შედარებით ზღვის წყლის ხარისხი წელს გაუმჯობესებული. ამ ინფორმაციას აჭარის გარემოს დაცვის სამმართველო ავრცელებს. მიზეზად ზღვაში ფეკალური მასების ჩადინების შეჩერებას ახალდება. Უფრო კონკრეტულად 22 წერტილის ნაცვლად წელს ზღვაში ფეკალური მასები მხოლოდ 12 ადგილზე ჩაედინება. ამოქმედდა ადლიის გამწმენდი ნაგებობაც. ზღვის წყლის ხარისხი კი თვეში ორჯერ მოწმდება. როგორც გარემოს დაცვის სამმართველოს წევრები ამბობენ, ყველაზე სუფთა ზღვის წყალი სარფსა და კვარიათშია. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ივლისის თვეში ჩატარდა ორი გასვლა. აღებული იქნა სინჯები, გამოკვლეული იქნა ბაქტერიოლოგიური კვლევები სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის მიერ. წარმოდგენილი კვლევების შედეგად შეიძლება ითქვას, რომ ზღვის წყლის ხარისხობრივი მაჩვენებელი არის დამაკმაყოფილებელი და შეესაბამება არსებულ ნორმებს, ჩვენს ქვეყანაში არსებულ ნორმებს.